საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო და ნელ-ნელა სულ რამოდენიმე დღე და უკვე 2026 შემოვა, მაგრამ მანამდე დარჩა კიდევ რამოდენიმე დღე იმისათვის, რომ იქნებ ვთხოვოთ ლოტოტრონს და ოქროს ბურთს, რომ ამ წელს იქნებ კარგი რაღაცა მოხდეს. მოკლედ ეს ყველაფერი ეს სულ რამოდენიმე წუთში ან მოხდება, ან გადავა მეორე დღეს, მანამდე კი 19:45 წუთი ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე ვიწყებთ ჩვენ მორიგ გათამაშებას. მეგობრებო, დიდი ხანია ჩვენ ფეხბურთელებისთვის არ მოგვილოცავს დაბადების დღე და მოდით დღეს ვიქტორ ოსიმენს მივულოცოთ დაბადების დღე, ნიგერიელ ფეხბურთელს, რომელიც ამჟამად კი არის გალათასარაიში, მაგრამ მას ხვდა ბედნიერება წლების წინ, რომ ხვიჩასთან ერთად ეთამაშა ბურთი და გაეგორებინა. მოკლედ ვიქტორ ოსიმენს ვულოცავთ დაბადების დღეს და ამ ფაქტთან დაკავშირებით ვიქტორ ხედავ ლოტოში მოგილოცვეს დაბადების დღე. საქართველოს ეროვნული ლატარია, ოქროს ბურთი, ლოტო 5.35. დღეს ნახეთ როგორი ტირაჟი გვაქვს, 26, 26, ანუ 2626 ტირაჟი გვაქვს, 209 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 25 000 ლარზე ასულა და გაასწრო კიდევაც მეორე კატეგორია. აბა ვნახოთ საღამო დღეს რა მოხდება. 3, 2, 1, მოემზადე ლოტოტრონ. მოემზადე ოქროს ბურთო, დღეს აი ესე განსაკუთრებულად გეუნები რომ იქნება ამოხდე, იმიტომ რომ გეტყვით ძვირფასო ლოტოს ონლაინ მომზივნებო, რომ მე ამ წელიწადში ბოლოში ვარ ეთერში, უკვე ცხენის წელიწადში შევხვდებით ერთმანეთს და მინდა რომ დღესაც ოქროს ბურთიანი ტირაჟი იყოს, ძალიან გამიხარდება. ნაძვის ხე შენ არ მოიწყინო, რამოდენიმე დღეში დავბრუნდები. და პირველი ბურთი უკვე სახეზეა, როგორც იტყვიან და 25 არის, 26, 26 ტირაჟი, 25 არის პირველი ბურთი, მეორე ბურთის მოლოდინში ვართ. ოქროს ბურთო, მესამე ბურთის მცდელობაზეც გთხოვ, რომ ამოხდე და გაძლიერდე. მანამდე კი თორმეტმა გაჯობა, თორმეტმა და ჩამოხდა 25-ის შემდეგ 12 გვაქვს მეგობრებო, აგერ აბერ. აჰა, მინდოდა მესამე ყოფილიყო ოქროს ბურთი, მაგრამ არის სულ ბოლოსკენ რომ არის 35. ბოლო პერიოდში საკმაოდ თბილ თუ არა, ცხელ თუ არა, ნელთბილ ბურთად გადაიქცა 35 და დღესაც არის ტირაჟში, საბოლოო კომბინაციაში. შემდეგი ბურთის მოლოდინი და 33-იც არის დღეს ჩვენთან. ვახ, როგორი კომბინაციაა, 35, შემდეგ 33, ოქროს ბურთო, ამოხტი რა. ხო, ამოხტი რა. ხო, იცი ხომ ეს? ესე იგი პირადად ჩემი ეთერი წლევანდელ წელს ოქროს ბურთის გარეშე სრულდება არა უშავს, მომავალ წელს დავბრუნდები. ხოლო 2626 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია დაასრულა 24-მა მეგობრებო და გადავიმეოროთ ყველამ ერთად ეს საინტერესო კომბინაცია, ვნახოთ რა შედეგები იქნება. 25, 12, 35, 33 და 24. აა ნაძვის ხე როგორ მივაყარე რა, შუ ესე. მაშ აბა რა. მარტო მე კი არა ვარ აქ, ჩვენი რეჟისორებიც გვეხმარებიან ამ ყველაფერში. მოგიკითხავ აქედან. ჯერ მოგიკითხავთ. მოკლედ მეგობრებო, სანამ საბოლოო შედეგები დღევანდელი ტირაჟის იქნება, ლოტო.გ მეგობრებო, 2025 წელს ბოლო ჯერ ვაცხადებ, შემდეგი ჩემი ლოტო.გ-ის გამოცხადება უკვე 2026 წელს იქნება. ლოტო.გ, რომელ წელსაც არ უნდა იყოს, ყოველთვის საინტერესო გართობის ძალიან დიდი ქვეყანა გელოდებათ და ონლაინ ბილეთების შეძენის საშუალებაც რა თქმა უნდა. 719 გამარჯვებული მთლიანად დღეს ამბავში, მეხუთე მეოთხე კატეგორია, მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 164 თუ 184 ლარი მოგება ბილეთზე. მეგობრებო, ასეთი იყო დღევანდელი ჩვენი გათამაშება. მე უკვე 2026 წელს დაგიბრუნდებით და გილოცავთ დამდეგ ახალ წელს ბედნიერება, მშვიდობა, მოგება, ბევრი და ბევრი ჯანმრთელობა და ყველაფერი კარგი და კარგი აი ესე და მოდით უკვე 2026 წელს ცხენის წელი მოდის და კარგად გავაჭეროთ იმ წელს. აბა, მომავალ წლამდე.